ოთ ხალბატონი ტეტრაქია უკუშკას ეთრაქია ეთრაქია და კიდე საქარი ეგი ხალი არ არის იცი და სიმპათიით ვიყავი მაგ ხალის მემად განწყობილი და სუფთაი მომბლელი მე მეკონა ძალიან განათლებული ხალი იყო და ეგ იმა მიშა დედამ შეიყვანა პარლამენტში ხო ეხლა რო ძალიან ის არის რა ქვია ხატელი ჩაგრული აიცა არ ხვენია მაინც ზოისა თვითონ ხოროდა უძლარა თვეში შუბა ყვაწია ზვირიანი უსინოთ ნაცაი ძენგი და ნასნი ბიწაკოი გაგვანებოს რა თავი ერთი-ერთი ხალხი პარლამენტში არ უნდა იყვნენ ნუ საქართველოს აზორია მართლა აი ეხა მეტი სადარდებელი არ აქვს ამ ქვეყანას და ჩეხავს გაჭირებულ შიეს რო ტკბილეული აუკრძალოს კიდე და ტკბილეული გაძვირდეს ისო სიგარეტი არ მოწიო კიდე კლუბში თელ დედამიწაზე სადაც სიგარეტი აკრძალულია ევროპაში რომელზე ევროპისკენ მივიტრაფვით ეგეც რო ლაპარაკობ კაი ინგლისურით ნებისმიერმა დედამოწყნულმა ყლემ უფრო კაი ინგლისური იცი ვიდრე მაგან მე განათლებული ქალბატონი ეს მეგონა ისა რა ქვია ყველგან გაწევინებენ თელ დედამიწაზე იმიტომ რომ თუ კაი კლიენტი ხარ და შეყვედი რესტორანში და გინდა მოწევა აუცილებლად გაწევინებენ და მაგას იქნება საქართველოში აი ვიღაცა რომ მოვიდეს და პატრული გამოიდა ხომ კიდე იმიტომ რომ რაღაცით დაგაჯარიმონ ეგ არ შეიძლება რა ანუ აი ამ სიცულელეზე ესე იგი აი ესა უცბად მიიღეს კანონი და ქალბატონი კუკუშკა ესე იგი თვითონ 300 კილოა და ტკბილეული მაგას გენაცვალე არ იქნება ხომ შიერი ანა ნავერნანი გალოდნაა ხოდა ეთერაპია თავი თავს მიხედოს რომ შეიძლება ჩვენ თავი გაგვანებოს ნუ აი ეს არა ყველა კარგი დაიწყეს თუთა არა მომლევასაც არ ამინარა იყოს იმიტომ რომ ის არის რა ქვია ძალიან ძროხა თვითონ ეგ თვითონ ის უნდა დაეხმაროს თვითონ დასახმარებელია მაგრამ სამაგეროდ ჩვენ ეს ეგ ცხოვრებას გვიმტანებს ერთი დამინდა ეს არ მე მოწიო და მოვიდეს ვინმე და პატრულს მოვიდეს კიდე და